დავკვირდა, რომ დაწერეთ განცხადება ჩემს სახელზეო, გუბერნატორის სახელზეო და შემოიტანეთ კოლექტიური განცხადება და მივიღებთ ზომებსო იმ უკანონობისთვისო, რომელიც მათ ჩაიდინესო. ეცდებით, რომ დაბრუნდეთო და იმათმა აგონ პასუხით თავის უკანონო ქმედებებზე. დაგეხმარებით, განცხადება შემოიტანეთ და შეძლებით აგრეთვე დაგეხმარებით. 350 კაცია გაშვებული და ანუ რასაც ვაკვირდებით, 350 ადამიანს შეიძლება არ მაგრამ დიდი ნაწილი საკმაოდ ზოგადად მძიმე სოციალური ფონიც აქვს. მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით. გარდა ამისა არის დავა უკვე ამ შემთხვევაში ეს არის მოქალაქეები, რომლებიც არის რუსთავში მაცხოვრებლები და თვლიან ისეთ, რომ არიან არასწორად გათავისუფლებულები. ჩვენ გვქონდა საუბარი მათთან და უთხარით, რომ მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით, თუ კი ისინი გადაწყვეტენ, თქვა რაღაც დავაში შევიდნენ კომპანიასთან, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არიან პირველ რიგში რუსთაველი მოქალაქეები და თითოეული ადამიანის განთავისუფლება ეს ძიმეთ აღიქმება ზოგადად რუსთავის სოციალურ ფონზე. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც განთავისუფლებულია, ეს არის მათ უკან დგას ოჯახი და ჩათვალეთ, რომ 350 კაცი ეს არის გაცილებით მეტი ადამიანი, რომლებიც შემოსავლის გარეშე რჩებიან.